10 ივლისი და სამუშაო კვირის საწყისი წარმატებებს გვპირდება. ნახოთ გადაცემის ანონსი და მიმდინარე მოვლენებით დავიწყოთ გადაცემა. ტანსაცმლის, ფეხსაცმლის და ჩანთების ფართო არჩევანი და გუნდური პრინციპით მუშაობის შედეგი. სიყვარულით შექმნილი კოლექციების რეალიზაციის ისტორია რამდენიმე ქვეყანაში და LNB სტუდიოს დამფუძნებლების ქართველი გოგონების ნარატივი ორშაბათს. სტუმრების ბლოკში ქალების ნარატივის არეალში თბილისის საკრებულოს განათლებისა და კულტურის კომისიის თავმჯდომარე თამარ ტალიაშვილი და კემბრიჯის უნივერსიტეტის სოციოლოგიის ფაკულტეტის მაგისტრი თეკლა იაშაღაშვილი. ეს ქალების ნარატივია. გვანძალ აღიძესთან ერთად. ქართული ფილმი დედე კარლოვი ვარის კინოფესტივალზე ჟიურის პრიზის მფლობელი გახდა. დიახ, მარიამ ხაჭვანის ქართული ფილმი დედე კარლოვი ვარის კინოფესტივალზე სექციაში East of the West ჟიურის პრიზის მფლობელი გახდა. შეგახსენებთ, რომ დედე რეჟისორისთვის პირველი სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმია. იგი სვან გოგონაზე მოგვითხრობს, რომელიც სიყვარულისთვის იბრძვის და იმარჯვებს კიდეც. დედეს გადაღებები სვანეთში, ყაზბეგსა და კასპში მიმდინარეობდა. ფილმის უმეტესი ნაწილი სვანურ ენაზეა, ასევე სვანია ფილმის ყველა მსახიობი. დედეს პრემიერა საქართველოში ბათუმის კინოფესტივალზე შედგება და ველით, რა თქმა უნდა, მოუთმენლად და მარიამსაც უკვე ქალების ნარატივის არეალში. ჩემი ბრძოლა მერობისთვის მინდა იყოს იმის მაგალითი, რომ არ არსებობს კარი, რომელსაც ჩვენ ვერ შევაღებთ. ამ სიტყვებით ევროპული საქართველოს მერობის კანდიდატმა პარტიის ქალთა ორგანიზაციის დამფუძნებელ ყრილობაზე შეკრებილ ქალებს მიმართა. ელენე ხოშტარიამ ისაუბრა იმ გამოწვევებზე, რომლის წინაშეც თანამედროვე საქართველოში ქალები დგანან, ასევე ისაუბრა ოჯახში გახშირებულ ძალადობაზე, ქალების მიმართ და სტერეოტიპების მსხვერპლის აუცილებლობაზე. მეგობრებო, ჩვენ ვართ პასუხისმგებლები იმ ადამიანების მიმართ, ვინც დღეს იჩაგრებიან ჩვენ საზოგადოებაში და დღეს ქალების მიმართ ძალადობა, ოჯახში ძალადობა, ქუჩაში კრიმინალი არის საფრთხე, რომელიც ჩვენ ყველამ ერთად უნდა დავძლიოთ, აღნიშნა ხოშტარიამ. იტალიაში გადავინაცვლოთ. იტალიის ქალაქ ტრიესტის სააპელაციო სასამართლომ მსახიობ ორნელა მუწის პირობითი სასჯელი შეუფარდა იმის გამო, რომ 2010 წელს მან ყალბი ბიულეტენი გააკეთა ვლადიმერ პუტინთან ვახშამზე დასასწრებად. მაშინ პუტინი რუსეთის პრემიერ-მინისტრის პოსტს იკავებდა, ამის შესახებ სააგენტო ANSA წერს. 62 წლის მსახიობს 6 თვიანი პირობითი სასჯელი შეუფარდეს. მან ასევე 500 ევროს ოდენობის ჯარიმა უნდა გადაიხადოს. სააპელაციო სასამართლომ 2015 წელს გამოტანილი პირველი ინსტანციის სასამართლოს მიერ დაწესებული სასჯელი შეამსუბუქა. მაშინ მსახიობს 8 თვიანი პატიმრობა და 600 евро ჯარიმა მიუსაჯეს. სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებით განაჩენი იმ შემთხვევაში გაუქმდება, თუ კი ორნელა მუტი ქალაქ პორდენონეს ვერდის თეატრს ზარალის საცანაზღაურებლად 20,000 ევროს გადაუხდის. საქმე ისაა, რომ მსახიობმა ბიულეტენი სპექტაკლის გასაუქმებლად გამოიყენა, თუმცა ჰონორარი მაინც აიღო. ვლადიმერ პუტინთან საქველმოქმედო ვახშამი და კონცერტი სანქტ-პეტერბურგში 2010 წლის დეკემბერში გაიმართა. ეს მიღება ბავშვთა დაავადებებთან ბრძოლას მიეძღვნა და ორნელა მუტის გარდა მას ეწრებოდნენ კევინ კოსტნერი, ჟერარ დეპარდიე, მიკი რურკი, გოლდნი ჰოუნი, ასევე ვენსან კასელი, მონიკა ბელუჩი, კურტ რასელი და შერონ სტოუნი. მის სამხრეთ აფრიკა 2017 დემი ლეინელი აივ ინფიცირებულ ბავშვებთან საქველმოქმედო პროგრამის ფარგლებში შეხვედრაზე ხელთათმანებით მივიდა. ტვიტერში გამოქვეყნებულ ფოტოზე სოციალური ქსელის მომხმარებლებს უარყოფითი რეაქცია ჰქონდათ. დემი ლეინელის ეს ჟესტი სოციალური ქსელის მომხმარებლებმა რასიზმისა და აივ ინფიცირებულ ადამიანებთან კონტაქტის შიშად აღიქვეს. 22 წლის დემი ლეინელმა ხელთათმანების გამოყენება ჰიგიენით ახსნა. ჰეიდენ კროსი პირველი მამაკაცია ბრიტანეთში, რომელმაც შვილი გააჩინა. კროსის ოჯახის ცნობით ჰეიდენ საკეისრო კვეთით გოგო ტრინიტი ლეი გაუჩნდა. 21 წლის ტრანსგენდერი 3 წელია, რაც იურიდიულად კაცია. მსოფლიო საზოგადოების ყურადღება ჰეიდენ კროსმა მას შემდეგ მიიპყრო, რაც გამოაცხადა, რომ სპერმის დონორისგან ურსულად იყო. ჰეიდენ კროსმა ასევე ტრანზიციის პროცესში შეაჩერა, რომ შვილი გაეჩინა. ბიოლოგიური შვილის ყოლა ყოველთვის მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის, ყოველთვის მინდოდა მყოლოდა შვილები, თქვა ერთ-ერთ ინტერვიუში კროსმა. კროსის თქმით, რამდენიმე თვეში მკერდისა და საკვირცხლების მოშორების ოპერაციას გეგმავს. მეცნიერებმა საინტერესო სიახლე მუსიკა კანისთვის შექმნეს. გამოგონებას touch ქვია და ის 8 ერთეული მცირე მოწყობილობისგან შედგება, რომლებიც სხეულზე და DJ-ის პულტთან მაგრდება. პულტით შესაძლებელია მათი ვიბრაციისა და სიხშირის, ასევე ტემპერატურის მართვა. იდეის ავტორის თქმით, touch საუკეთესო საშუალებაა მათთვის, ვისაც შეხების მივიწყებული გრძნობა დაავიწყდა. სიახლეების დამაგრება შესაძლებელია სხეულის ნებისმიერ ადგილზე. მისი საშუალებით ასევე შეგიძლიათ ძველ და კარგად ნაცნობ მუსიკას ახალი ჟღერადობით ვიბრაციით უსმინოთ. ჰამბურგში
გადავინაცვლოთ, ჰამბურგის სტადიონმა მასშტაბურ კონცერტს უმასპინძლა ფესტივალზე სახელწოდებით Global Citizen-ი გაიმართა. გრანდიოზულ შოუში ცნობილი ვარსკვლავები მონაწილეობდნენ, მათ შორის შაკირა, კრის მარტინი, ფარელ უილიამსი და ჯგუფი Coldplay. წელს გამომსვლელებს შორის პირველად იყო კლასიკური მუსიკის შემსრულებელი ქართულმა პიანისტმა ხატია ბუნიათაშვილმა კონცერტზე ბეთჰოვენის მთვარის სონეტის განსხვავებული ვერსია შეასრულა. ფესტივალი, რომლის მიზანიც სიღარიბის წინააღმდეგ კამპანიის წარმოება, უკვე მე-6-ად გაიმართა. ბრიტანული Vogue-ი ნამდვილი რევოლუციონერი გახდა. გამოცემის რედაქტორები ნაომი კემბელი, კეით მოსი და სტივ მაკ-ქვინი გახდნენ. ცნობილი გამოცემის მთავარი რედაქტორის ედვარდ ენიფულის აზრით, სიახლე ჟურნალს მეტ სიღრმესა და პოპულარობას შესძენს. მოგვიანებით ცნობილი გახდა, რომ გამოცემის ბრიტანული ვერსიის შტატი ამერიკული Vogue-ის ყოფილმა კრეატიულმა დირექტორმა გრეის კოდინგტონმაც შეავსო. აღსანიშნავია, რომ ახალი გუნდის ყველა წევრთან მთავარ რედაქტორს საკმაოდ კარგი და მეგობრული ურთიერთობა აქვს. იგი იმედოვნებს, რომ ცნობილი ვარსკვლავები მას ახალ სიცოცხლეს შესძენენ. ფრანგული მოდის სახმა ბრაიზიოს მაღალი მოდის კვირეულის ფარგლებში ახალი კოლექცია დიორე ვერსალის ანუ დიორი ვერსალში წარმოადგინა. მოდის სახლის საიუველირო მიმართულების დირექტორის ვიქტორ დე კასტელანის თქმით, მისი შთაგონება როკოკოს სტილი გახდა, რითაც ლუდოვიკო მე-15-ის დროს ინტერიერს და ავეჯს აფორმებდნენ. კოლექციის ცალკეულ ნივთებს და ხაზებს სწორედ ვერსალის სასახლის დარბაზების სახელები აქვს მინიჭებული. მეშევეცა და ვერსალი ღამით წარმომედგინა უამრავი სანთლით განათებული მისი ალის ანარეკლი ბრილიანტს ბრწყინვალებას აძლევს, ამბობს კასტელანი. რიანა მანოლო ბლანიკთან ფეხსაცმელების ერთობლივი კოლექცია გამოუშვა. ექსკლუზიური მოდელები შეძლებდა ონლაინ პლატფორმა Fairfetch-ის მეშვეობით არის შესაძლებელი. კოლექციაში რამდენიმე ღიად დახურული ფეხსაცმელი შედის, ყველა მათგანი სვაროვსკის თვლებით არის გაფორმებული. ეს რიანასა და მანოლო ბლანიკის მესამე ერთობლივი ნამუშევარია. პირველი კოლექცია მათ გასული წლის თებერვალში გამოუშვეს. ბრენდი მანოლო ბლანიკი ფეხსაცმლის ბაზარზე 1973 წლიდან მუშაობს და თანამშრომლობს ისეთ ცნობილ ბრენდებთან, როგორებიც არიან კრისტიან დიორი, კელვინ კლაინი, ივ სენ ლორანი, გალიანო და სხვები. და მორიგი საინტერესო ინფორმაცია და რა თქმა უნდა ის მნიშვნელოვანი თემა, რომელიც გვმატებს ძალას და გვაძლიერებს საინტერესო მაგალითებით. 4 წლის წინ სამოყვარულო დონეზე წამოწყებული საქმიანობა Instagram-ზე, რომელიც მოგვიანებით საყვარელ პროფესია და შემოსავლის წყაროდაც იქცა. LMB სტუდიო უკვე სამ ქვეყანაში ყიდის ნატურალური მასალით შექმნილ ტანსაცმელს, ფეხსაცმელს და ჩანთებს. თუ როგორ გაჩნდა იდეა და როგორია სამომავლო გეგმები, გოგონების არეალში ვნახოთ კესო კაციტაძის და ირაკლი ხიზანიშვილის სიუჟეტში. LMB სტუდიოს პატარა სახელოსნო სამკერვალოა თბილისში, სადაც შესვლისთანავე მომხმარებლის ყურადღებას მისი ინტერიერი იქცევს. ჩვენმა სიუჟეტის გმირებმა დღეს გიდობად შეითავსეს. მათი ნამუშევრები დაგვეთვალიერებინეს და ბრენდის შექმნის ისტორიაც გაგვაცნეს. ისტორია 4 წლის წინ დაიწყო, როდესაც მოსკოვში სასურველი ფეხსაცმელი სასურველი ხარისხითა და ფასით ვერ მოვიძიე. გადავწყვიტე თავად შემოქმნა ისეთი დიზაინი, რომელსაც მეც სიამოვნებით ვატარებდი და სხვებსაც მოეწონებოდათ. ესკიზი Instagram-ის გვერდზე განვათავსე, რის შედეგადაც დაინტერესება დღითი დღე იზრდებოდა. ახლა ფეხსაცმელებს ბუნებრივი ზამშისა და ტყავის მასალით ვქმნი, ხოლო რაც შეეხება ტანსაცმელს, ნახევარი წლის წინ დავიწყეთ თანამშრომლობა მე და ევამ. ბრენდი ამჟამად ქართულ ბაზარზე არ ჩანს, თუმცა ახლო მომავალში შესაძლოა LMB სტუდიოს პროდუქცია ქართულმა მომხმარებელმაც მოირგოს. ჩვენთან საუბარში გოგონები ყვებიან, რომ ამ ეტაპზე LMB სტუდიო მხოლოდ ფეხსაცმლის, ტანსაცმლისა და ჩანთების ხაზით მუშაობს და პროდუქცია რამდენიმე ქვეყანაში გადის ექსპორტზე. ჩვენ ვიყენებთ მხოლოდ ნატურალურ ქსოვილს, აქცენტს ხარისხზე ვაკეთებთ. სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოგვაქვს ქსოვილები და დიდი სურვილი გვაქვს, რომ მივიღოთ მონაწილეობა თბილისი Fashion Week-ზე. პროდუქცია ამჟამად რუსეთის რამდენიმე ქალაქში, ყაზახეთში და აზერბაიჯანში იყიდება. გარდა ამისა, იქიდან გამომდინარე, რომ დიდია მოთხოვნა, გვინდა საქართველოს ბაზარზეც გამოვჩნდეთ. ქალების ნარატივი ცხადია პროდუქციის ფასებითაც დაინტერესდა. ხარისხიდან გამომდინარე ფასები მაღალია და სტუდიაში 6 ადამიანია დასაქმებული. სამომავლო გეგმების პრიორიტეტად კი გოგონები თბილისი Fashion Week-ს ასახელებენ. თვითღირებულება მაღალი გამოდის იქიდან გამომდინარე, რომ ჯერ პირველ რიგში კვალიფიციური მუშახელი გვყავს, რომელსაც უხდით საკმაოდ დიდ თანხას. მე ვმუშაობთ ნატურალურ მასალაზე. რაც შეეხება ვთქვათ ფეხსაცმელს, ეს არის ნატურალური ტყავი, ზედაპირი, როგორც ზედაპირი, ასევე სარჩულით. ასევე გვაქვს პადოშის ფეხსაცმელი, ეს არის ნატურალური ტყავის ძირი, რომელსაც სჭირდება სხვანაირი დამუშავება, განსხვავებული. და შესაბამისად, ფასიც გამოდის საკმაოდ მაღალი. 4 წლის წინ სამოყვარულო დონეზე წამოწყებული საქმე შემოსავლის წყაროდ და საყვარელ პროფესიად იქცა. ბრენდის შექმნელები ფიქრობენ, რომ ამის მიზეზი მონდომება და შრომა, რასაც მიზნამდე მარტივად და სწრაფად მივყავართ.
წარმატებები გოგონებს, ჩვენ აუცილებლად მოვიკითხავთ შედეგებს თბილისი Fashion Week-თან დაკავშირებით და ტრადიციული ისტორია ქალების ნარატივში და სტუმრების ბლოკი, სადაც ბევრ საინტერესოს ვიგებთ რამდენიმე წამში. მარისა მაიერი, Yahoo-ს დირექტორი. ადამიანი, რომელიც აბსოლუტურად არ ეკუთვნის Yahoo-ს ლიგას. მეტიც, Google-ის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი 13 წლის განმავლობაში სწორედ ამ კომპანიას თვლიდა მთავარ კონკურენტად. ყველას გაუგვირდა, როგორ მოიკრიბა გამბედაობა წარსულში. ლიდერმა და ახლა უკვე მისუსტებულმა Yahoo-მ გასულიყო კავშირზე მაიერთან და გადმოებირებინა კიდეც. Google, Gmail, Google Maps, Google Earth ეს მარისა მაიერის წარმატებული პროექტების მხოლოდ მცირე ჩამონათვალია. Google იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც თანამშრომლობა შესთავაზა ახალგაზრდა ინჟინერს სტენფორდის უნივერსიტეტის წარჩინებით დასრულების შემდეგ. მაშინ Google-ში მხოლოდ 19 ადამიანი მუშაობდა და ისიც ყველა მამაკაცი. როდესაც მარისა მაიერმა მიიღო Yahoo-სგან შემოთავაზება არ დამალა, რომ ორსულად იყო. არც ერთი აქციონერი ფეხმძიმე ქალის წინააღმდეგ არ წასულა და ის ერთხმად დაამტკიცეს კორპორაციის გენერალურ დირექტორად. მაიერმა 2015 წელს ჯამში 36 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. Yahoo ინვესტორების ზეწოლის ქვეშ იმყოფებოდა. კრიზისში მყოფმა კომპანიამ აქტივების გაყიდვის ინიციატივა, დასაქმებულთა რაოდენობის შემცირება და გენერალური დირექტორის მარისა მაიერის ცვლილება დააყენა დღის წესრიგში. რადგან 2016 წლის პირველ კვარტალში კომპანიის ზარალი 99 მილიონი დოლარი იყო, მაშინ, როდესაც გასულ წელს ამავე პერიოდში კომპანიის მოგებამ 21 მილიონი დოლარი შეადგინა. Yahoo-მ დაახლოებით 10-მდე რეალური შეთავაზება მიიღო კომპანიის შესყიდვასთან დაკავშირებით და შეთავაზებული წინადადების ჯამი 4-დან 8 მილიარდ დოლარამდე მერყეობდა. მარისა მაიერის გენერალურ დირექტორად დანიშვნის გადაწყვეტილების მიღებით კომპანიას იმედი ჰქონდა, რომ მაიერი შეძლებდა ერთ დროს წამყვანი ინტერნეტ კომპანიის აღორძინებას, თუმცა მოგვიანებით ინვესტორებმა მკაცრად გააკრიტიკეს მაიერის პოლიტიკა და განაცხადეს, რომ მას არ გააჩნია კომპანიის განვითარების კაფეო გლობალური სტრატეგია. გაჩნდა მოლოდინები, რომ ის მალე დატოვებს პოსტს. დღეს მარისა ბიზნესის 50 გავლენიან ქალბატონს შორის მოწინავე პოზიციებს იკავებს. არის Walmart Stores დირექტორთა საბჭოს წევრი და რამდენიმე კომერციული პროექტის დირექტორი. მორიგი საინტერესო სტუმარი ხდება ქალების ნარატივის სერიალში მნიშვნელოვანი ამბებით და მაგალითებით ცხადია. მისი სახელი ბევრ მიმდინარე მოვლენასთან ასოცირდება აბრებზე ქართული ენის დაცვის მიზნით ბიზნესისა და საზოგადოების ჩართულობით. საინიციატივო ჯგუფის შექმნის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით საქველმოქმედო და სოციალურ პროექტებში ჩართვით და სხვა მრავალი, რომელზეც თავად თბილისის საკრებულოს განათლებისა და კულტურის კომისიის თავმჯდომარე თამარ ტალიაშვილი ისაუბრებს. მოგესალმებით, ქალბატონ თამარ. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და იმ დადებითი აურისთვის, რომელიც უკვე ტრიალებს ჩვენთან სტუდიაში. ბევრი საინტერესო ინიციატივა და აქტიური ცხოვრების წესი, როგორც უკვე აღნიშნეთ. რა იყო თქვენი პირველადი პროფესიული არჩევანი? პირველ ყოვლისა მოგესალმებით. მე მივესალმებით თქვენს მაყურებელს და გვანცა უშუალოდ თქვენ და თქვენს გადაცემას მინდა ქალების სახელით მოგიხადოთ მადლობა, იმიტომ რომ აძლევთ საშუალებას ჩვენს ქართულ ქალებს, რომ გამოხატონ თავისი პოზიცია, ისაუბრონ თავის მიზნებზე, თავის გამოცდილებაზე და როგორც უკვე აი აქ სტუდიაში ყოფნის დროს დავინახე და შევხვდი უკვე არაერთ ახალგაზრდას მოტივირებულ ქალბატონს. უღრმესი მადლობა. ეს არის უდაოდ მნიშვნელოვანი პლატფორმა, რომელსაც თქვენ ქმნით. რაც შეეხება პირველ მოტივაციებს, მე ვიტყოდი, რომ იცით, მნიშვნელობა არ აქვს პრინციპში, ქალი ხარ თუ კაცი. მე ყოველ შემთხვევაში მთავრობას ვეკუთვნი, როდესაც საქართველოს მოიპოვა დამოუკიდებლობა და მალევე ჩვენ გავხდით ოკუპაციის მსხვერპლი და პრაქტიკულად იგივეა, რომ ადამიანს ვთქვათ სახლი მისცე და მე შეიჭრა მის სახლში და უთხრა, რომ იცი, აი აქ მე ვიქნები გამკარგველი, ხო? და პრაქტიკულად ამან ჩამოაყალიბა შეიძლება ითქვას ჩემი მიზნები, მოტივები ჩემს ცხოვრებაში. და რა იყო პირველი მოტივი და მიზანი, რომელიც გახდა წარმატებისათვის? დიახ, გამოცდილებით, დიახ მუშაობით საკუთარ თავზე, თითოეული ჩვენთაგანი უნდა ამტკიცებდეს იმას, რომ ჩვენ მივაღწევთ იმას, რომ ჩვენი ქვეყანა თავისუფალი, დამოუკიდებელი და დემოკრატიული არის და იქნება. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პოსტულატი და აქ მნიშვნელობა არ აქვს სქესს. ქალი ხარ თუ კაცი ხარ, თუ ხარ ქართველი, შენ გაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა შენს წინაშე. სამუშაო გრაფიკში არ გქონიათ არასდროს ბარიერი, რომელიც სწორედ ამ ნიშნით იყო აღმართული. ქალი მენეჯმენტში. მე მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად არსებობს სტერეოტიპები, არსებობს საზოგადოებაში, არა მარტო ქართულ საზოგადოებაში, არამედ მთელ მსოფლიოში არსებობს ეს. მაგალითად, რამდენიმე ხნის წინ მე დავიწყე ადგილობრივ თვითმმართველობათა ეროვნული ასოციაციის პლატფორმაზე
გენდერული კომპონენტის შექმნა, რომელმაც საშუალება მოგცა იმისა, რომ ჩვენ ნორვეგიიდან მოგვეწვია უმაღლესი რანგის ექსპერტი, ქალბატონი ლის შანკე და მასთან ერთად ევროპული ქარტია ქალთა და მამაკაცთა თანასწორობის შესახებ ადგილობრივ ცხოვრებაში მისი პრინციპების დანერგვაზე დაგვეწყო მუშაობა და ჩვენ მრავალი კონფერენცია, სემინარი, შეხვედრა თბილისში და რეგიონებში გავმართეთ და მიზანი ნამდვილად არის ის, რომ გავაძლიეროთ ქალები პოლიტიკაში, ეკონომიკაში. როგორი იყო ჩართულობა რეგიონში, თამარ, ეს არის საინტერესო. მე მინდა გითხრათ, რომ მე ნამდვილად ვარ აღფრთოვანებული იმ ზაობით, რომლითაც რეგიონებში უკვე არის ამ მხრივ ნაბიჯები გადადგმული ერთის მხრივ ადგილობრივი საკრებულოების მერების გამგებლების დონეზე და გენდერული საბჭოები არის შექმნილი და ჩვენი შეხვედრების შემდეგაც შეიქმნა საბჭოები, გენდერული სტრატეგიები გაიწერა და იცით აი ლის შანკე პრაქტიკულად ყველა თავის გამოსვლას იწყებდა ანდერს ფონ რასმუსენის სიტყვებით, რომელიც გახდათ იმ პერიოდში, როდესაც ეს სიტყვები თქვა ნორვეგიის პრემიერ-მინისტრი. მან თქვა, რომ ნორვეგიის წარმატების მიზეზი იმდენად არ არის, ვთქვათ, ნავთობის და სიმდიდრე ამ კუთხით, არამედ ქალთა და მამაკაცთა თანასწორობა. იმიტომ რომ აქ არის ძალიან ელემენტარული ლოგიკა. ნახეთ, ქვეყნის 50% მოსახლეობის არის ქალი, 50% მამაკაცი. ხა წარმოიდგინეთ, რომ 50% მხოლოდ 10%-ს იყენებს შენ აქტიურად. რა გამოდის? კი 60%-ით დატვირთული მუშაობს, ხო, ქვეყანა. ამიტომ ჩვენი მიზანი არის რა, რომ მაქსიმალურად ამოვწუროთ და მოვახდინოთ რეალიზება ამ დარჩენილი ვთქვათ ქალებისა, რომელთაც უდიდესი პოტენციალი გააჩნიათ. ეს გავს სხვათა შორის ხშირად ამსგავსება ხოლმე რას იცით, რომ აი ფრინველი ცარი ფრთით რომ იფრინავდეს, ხო? არა პერსპექტივული ბალანსი აუცილებლად უნდა იყოს დაცული. ბალანსი უნდა იყოს დაცული. სწორედ მიზანი არის ეს, არა ის რომ ვთქვათ რომელიღაცა ქალი მენეჯმენტის ადგილზე იყოს ან კომიტეტის თავმჯდომარე ან რაღაცა ვთქვათ ბიზნესის ხელმძღვანელი. სხვადასხვა მიმართულებით იყოს აქტიური. არა, მიზანი არის ის, რომ მართლაც იყოს ბალანსი, როგორც თქვენ თქვით და პოტენციალი იყოს 100%-ით გამოყენებული და ჩვენ ქართველებს როგორც ერთხელ უკვე ვთქვი, გვაქვს ძალიან სერიოზული ამოცანები და ეს ჩვენ გვჭირდება. და გაგრძელდება ეს მიმდინარე პროექტები, მე როგორც ვატყობ, ძალიან საინტერესო მიმართულებით ვითარდება ეს ხაზი, რომელზეც ახლა საუბრობ და ალბათ საომავლო გეგმებზეც უკვე ვისაუბრებთ. წელს ჩვენ გვაქვს თვითმმართველობის არჩევნები და მზაობა არის ნამდვილად იმისი, რომ მართლაც თვითმმართველობის არჩევნებზეც ჩვენ უნდა დავამტკიცოთ ის, რომ დიახ, ქალი პოლიტიკაში, ქალი მენეჯერულ პოზიციებზე არის საჭირო და ქვეყნის მდგრადი განვითარებისთვის აუცილებელი. ამის ნათელი მაგალითი ყავს დღეს სტუდიაში, როგორ გახსენდებათ სტუდენტობის წლები. თქვენი გადმოსახედიდან დღეს რა აკლია საქართველოს განათლების სისტემას. ჩვენ არჩეულებრივი სტუმარი ყავს დღეს გადაცემაში, როგორც ერთი, ასევე მეორე, შესაბამისად მინდა ხაზი გავავლო და პარალელი, სწორედ განათლებაზე გვექნება საუბარი მეორე ბლოკშიც. თქვენი აზრით, რა სისუსტეებია დღეს? პირველ ყოვლისა პირველი კითხვა ჩემი სტუდენტობა, მე ჩემი სტუდენტობა მახსენდება იმით, რომ მე მქონდა საშუალება იმისა, რომ მართლაც გარდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა, ჩემი ალმა მატერისა, მე დანიაში, შემდგომ კი გერმანიაში მიმეღო განათლება როგორც საბაკალავრო საფეხურზე, შემდგომ ასევე სადოქტორო დისერტაციაზე მუშაობის პერიოდში. აქედან მე უკვე მეცნიერ მკვლევარი მუშაობდი მიუნხენში მაქს პლანკის ინსტიტუტში. და მე მაშინაც და დღესაც მე ვამბობ იმას, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის შენს ის ქვეყანა, რომლის შვილი შენ ხარ და სადაც შენ აპირებ მომავალში საქმიანობას, აუცილებელია შენ იცნობდე ყველა პრობლემას და შენ იცნობდე ძალიან კარგად იმ მოცემულობას და ესე ვთქვათ, იმ ნარატივს, რომელიც არის შენს ქვეყანაში. რაც შეეხება ევროპულ გამოცდილებას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე იმიტომ რომ ჩვენ ვართ ევროპული ოჯახის წევრები და ევროპული განათლება არის მართლაც ამ მოცემულობით გლობალურ დონეზე არის უმაღლესი რანგის, რა თქმა უნდა. ჩვენს ქვეყანაში მნიშვნელოვანი გახდა ის პოლიტიკა, რომელიც წარმოებს, ეს იყო მაგალითად უფასო ფაკულტეტები. და უფასო ფაკულტეტები რა მიმართულებით? იმ მიმართულებით, სადაც ჩვენთან აღმოჩნდა, რომ არის ესე ვთქვათ დეფიციტი. რეალურად დეფიციტია, მაგრამ სოფლის მეურნეობაში აღმოჩნდა, რომ არის დეფიციტი. მაგალითად, მშენებლობა თუ სხვა. ანუ ტექნოლოგიები, ახალი ტექნოლოგიები არის მამოძრავებელი ძალა ნებისმიერი ქვეყნის დოვლათის და პროგრესის. აქედან გამომდინარე ეს სპეციალობები, რომელშიც ჩვენ გვჭირდება სპეციალისტები, ხო მართალია? ამიტომ აქ უფასო ფაკულტეტები ამ მიმართულებით იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან გრძელვადიან მიზნებზე გათვლილი ნაბიჯი ჩვენი ხელისუფლებისა.
რაც შეეხება იმას, რომ დღეს მიმდინარეობს მაქსიმალურად ესე ვთქვათ, გახსნა იგივე ვიზა ლიბერალიზაციის თვალსაზრისით. ეს არის საშუალება იმისა, როგორც ახლა სტუმარი მობრძანდება და იტყვის საშუალება იმისა, რომ მართლაც ესე ვთქვათ, ჩვენი სპეციალისტი წავიდეს, ჩვენი ახალგაზრდა დაეუფლოს დამატებით უნარებს, არსებითი მნიშვნელობაა. ჩამოვიდეს და უკვე მოახმაროს თავის ქვეყანას და მათ შორის ჩვენი ქვეყნის ძალიან ხელისუფლების ერთ-ერთი ნაბიჯი იყო საერთაშორისო განათლების ფონდი, რომელიც საშუალებას აძლევს იმას ახალგაზრდებს, რომ სამაგისტროზე, სადოქტორო საფეხურზე უცხოეთში წავიდნენ, ისწავლონ, მაგრამ ისინი კი სრულობენ ვალდებულებას, რომ ჩამოვლენ და საჯარო სექტორში თავის კომპეტენციებს მოახმარენ. უცხოეთში სწავლის პერიოდში ფიქრობდით საქართველოში დაბრუნებაზე? ეს იყო თქვენი მთავარი მიზანი, რომ იქ მიღებული ცოდნა რეალიზებისთვის გამოგეყენებინათ საქართველოში. მე მინდა გითხრათ, რომ როგორც თავიდანვე ვთქვი, მე მართლაც არ ვიცი, მე მგონია, რომ ჩემი თაობის განსაკუთრებით, რა ვიცი, არის ტკივილი, ხო, რაღაცა, რომელიც გინდა რომ რაღაცნაირად მოახდინო ესე თუ პოზიტივზე გადატანა და პოზიტივი არის ის, რომ შენი ქვეყნისთვის გააკეთო შენი მაქსიმუმი. ამიტომ ჩემი მიზანი ხშირად დაუსვამთ ეს კითხვა სხვათა შორის უცხოეთში, მით უმეტეს როცა მე შემომთავაზეს მეცნიერ-მკვლევარის ადგილი, რომელიც ძალიან პერსპექტიული იყო, მაღალანაზღაურებადი, რომ მე ესე ვთქვათ გავაგრძელებდი, მაგრამ არა ჩემი მიზანი ყოველთვის ის იყო, რომ დაბრუნებულიყავი ჩემს ქვეყანაში, ჩემი ოჯახი ძალიან ჰეროიკული არის და ესე ვთქვათ, ჩემს ოჯახს აქვს პატრიოტული სულისკვეთება და ამიტომ მე პრინციპში არასდროს მერეც მე ვთქვათ, იგივე საერთაშორისო ორგანიზაციებში მუშაობდი, ამერიკულ გლობალურ საადვოკატო კომპანიებთან, ამერიკის იუსტიციის ასოციაციის სამუშაო ლოკაცია ძალიან ბევრი და ეს შემდეგ კი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ყოველთვის ჩემი მიზანი იყო, რომ რაღაცნაირად ჩვენ ცოტანი ვართ და ჩვენ ჭირდებით ჩვენს ქვეყანას. და თქვენ დაბრუნდით უამრავი პროექტით საქართველოში, ძალიან აქტიური ქალბატონი, როდის გრჩებათ უკვე სამზარეულოსთვის დრო ქალბატონ თამარ საინტერესოა და კერძი რომლის მომზადებაც ყველაზე დიდ სიამოვნებას განიჭებთ. აჰა. კი ბატონო, ეს არის ცოტა ისეთი კითხვა, ნამდვილად ჩამჭრელი მე არ განვეკუთვნები ალბათ იმ ქალების რიცხვს, რომელიც იტყვის, რომ აი მე მართლაც ყველაფერს ვასწრებ. მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩემთვის თავარი არის ჩემი შვილები, ისინი ამ ეტაპზე მაინდა-მაინც ვთქვათ, საცივით და იმით არ არიან დაკავებული, ეს ვთქვათ, ჩემი მეუღლე მყავს, რომელიც მე უნდა ესე ვთქვათ, დავაპურო, ხოლო რაც შეეხება არის ოჯახში, ბატონო, ბალანსია დაცული და ყველას არის გარკვეულწილად მე მგონია, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ბუნებრივები. ყველაფერი ხელოვნური არის, მე იწვევს გარკვეულ ხარვეზებს. ასე პროგრამაში ხარვეზი ჩდება მე. ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ ბუნებრივები, გავაკეთოთ ის, რაც ჩვენ ესე ვთქვათ, ხელგვეწიფება და ამისი მაქსიმუმი გავაკეთოთ. მე მიმაჩნია, რომ ჩემი შვილებისათვის იგივე ვთქვათ, ის საგანმანათლებლო პროგრამები, მათ შორის ბაგაბაღებში, საჯარო განათლებაში, მე რასაც ვაკეთებ, მე ვფიქრობ, რომ მე ამას ვაკეთებ, ჯერ ჩემი ოჯახისთვის, ჩემი შვილებისთვის ვაკეთებ ამას მთლიანობაში, ჩვენი მომავლისათვის, ეს ერთი. და მეორეც ეს ერთი, მე ესე ვთქვათ, თავისუფალი დრო, ჩემი თავისათვის, ასე ვთქვათ, დასვენება, დაისვენო, სადმე წახვიდან არ არსებობს, ნამდვილად, რატომ, მაგრამ ეს ძალიან ბუნებრივი, იმიტომ რომ მე მირჩევნია, ჩემი თავისუფალი დრო და მთელი ეს თავისუფალი დრო მოვახმარო და გავატარო ჩემს პატარებთან. ამიტომ მე ესე ვთქვათ, აი დეფიციტს ამ შემთხვევაში მაქვს. შექმენი აი აქ ჩემთვის პირადი ცხოვრებისთვის იქ მაქვს დეფიციტი, მაგრამ ამას მე ვახმარ ჩემს ბედნიერებას, ჩემს შვილებს. და აქ პოულობთ იმ სიამოვნებას, იმ მოტივაციას, რომელიც უკვე წარმატებულად მოქმედებს სამომავლო გეგმებზე, რომლის განხილვას ჩვენ აუცილებლად მოვასწრებთ ქალების ნარატივში. მე იმედი მაქვს, რომ კიდევ მოგბრძანდებით ქალბატონ თამარ, ძალიან დიდი სიამოვნებით. საინტერესო დიალოგისთვის და ბოლოს გითხარით, მთავარი გამოწვევა რა არის თამარ ტალიაშვილისთვის, სად ხედავს საკუთარ თავს რამდენიმე წელიწადში? მე მგონია, რომ აქაც გავყვები ბუნებრიობის ხაზს, მე მიმაჩნია, რომ მე დღეს ვაკეთებ ჩემს მაქსიმუმს და მე ვაპირებ, რომ ჩემი მაქსიმუმი გავაკეთო და ნამდვილად ვიყო ერთ-ერთი რიგითი, რო იტყვიან, ჯარისკაცი ჩემი ქვეყნის. რა ვიცი, მომავალი გუჩვენებს. ძალიან დიდი მადლობა პოზიტივისთვის, გამხნევებისთვის, ძლიერი ქალის მაგალითისთვის. ველით თამარ ტალიაშვილს უკვე რა თქმა უნდა კვლავ ქალების ნარატივში სხვადასხვა მიმდინარე და საინტერესო პროექტით, მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგველოდით.
ყოველდღიური წარმატების ხასიათი სიმტკიცისა და წარმატებული ლიდერობისთვის, კოლეჯისთვის, გაწეული სამსახურისთვის, ბიზნესის ადმინისტრაციაში უმაღლესი აკადემიური წარმატებისთვის, ოქროს medali და სხვა მრავალი. ბაკალავრის ხარისხი უმაღლესი შეფასებით 2 განხრით, რომელზეც აუცილებლად ვისაუბრებთ, ბიზნესის ადმინისტრაცია და სოციოლოგია, მინდა ბევრი დრო დაგვრჩეს თავად რესპონდენტის გასაცნობად, ამიტომ პირდაპირ წარვადგენ მას კემბრიჯის უნივერსიტეტის სოციოლოგიის ფაკულტეტის მაგისტრი თეკლა იაშაღაშვილი ნარატივით. თეკლა მოგესალმებით. გამარჯობა. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. კარგია რომ გამოგიჭირეთ იმ მოკლე ხანში საქართველოში და მოხვედით ჩვენთან სტუდიაში, გაალამაზეთ კიდეც მარტივად. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მოკლედ, რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს, ეგ არის მთავარი პირველი. ძალიან კომფორტულად. დავიწყოთ დიალოგი. სპეციალობა ორია, როგორც უკვე აღნიშნე, ბიზნესის ადმინისტრირების ხარისხიც გაქვთ და სოციოლოგიისაც. საით აპირებთ წასვლას სამომავლოდ და რატომ აირჩიეთ სწორედ ეს მიმართულებები? ამჯერად სოციოლოგიის მიმართულებით, როგორც იცით, კემბრიჯში ჩავირიცხე სამაგისტრო პროგრამაზე. ორივე მიმართულება თანაბრად მაინტერესებს, ამიტომ გადავწყვიტე, რომ ორივე თანაბრად ამეთვისებინათ, დიახ. ორივე ფაკულტეტი, როგორც ამერიკაში ეძახიან double major გავაკეთე. მაგრამ ჩემს ბოლო მეოთხე წელიწადს დავიწყე კვლევის გაკეთება ლუვრთან დაკავშირებით. ძალიან გვაინტერესებს ლუვრთან დაკავშირებით. მოგიყვებით აუცილებლად. უნდა ჩავშალოთ. რატომ ლუვრი? ლუვრი იმიტომ რომ ერთ-ერთი 5 მსოფლიო მუზეუმთა შორის ეს არის ერთ-ერთი და იმიტომ რომ ძალიან მინდოდა პარიზში წასვლა და ლუვრის სწორედ აქედან გაჩნდა მიმართულება ინტერესის. დიახ, ეს რო დავიწყე ჩემი სადოქტორო ნამუშევრის, სადოქტორო შორია სადიპლომო. სადოქტორო ძალიან მალე იქნება, რომელზეც აუცილებლად გავამახვილებთ ყურადღებას, რაც კი წამოგხსნენია ქალების ნარატივში პოზიტიური მიმართულებით, ის აუცილებლად აქ ხსნენია, ამიტომ ველოდებით სადიპლომო ნამუშევარს, სადოქტორო ნამუშევართან ერთად. კი ბატონო, განვაგრძელოთ. სადიპლომო რომ დავიწყე, ეს ერთ-ერთი ძალიან დამაინტერესა ამ თემამ შევხვდები და შემდეგ გადავწყვიტე, რომ გამეგზელებინა ეს უფრო მაღალ დონეზე, არა ბაკალავრიატზე, არამედ სამაგისტრო პროგრამაზე. და აი ამ ჩემი კვლევით გავაგზავნე ჩემი აპლიკაცია კემბრიჯში და აქტუალობაც მივიღეთ. დიახ, და ამჟამად ამგზავნად გავარ, მაგრამ არანაირად ეს გადაწყვეტილება არ ნიშნავს იმას, რომ ჩემს ბიზნეს ფაკულტეტს ინტერესი მოაკლდა ან არ გამოვიყენებ ამ განათლებას, რაც იქ მივიღე. შეგვიძლია ყველა მიმართულებით სამუშაო ლოკაციის შეთავსებაც მე თუ მკითხავთ, რომელიც შესაძლებელია საქართველოს გაგრძელდეს და უცხოეთში, თქვენ როგორ ფიქრობთ? მიიღებთ უცხოეთში განათლებას. რამდენად მნიშვნელოვანია უცხოეთის განათლება და შემდეგ რეალიზებას დაპირებთ დარჩენას იქ, სადაც სწავლას დაასრულებთ საქართველოში ჩამობრძანებას და უკვე აქ თქვენი ცოდნის გამოყენებას. პირველ ეტაპზე რას ფიქრობთ? დღევანდელი გადმოსახედიდან. ძალიან დიდი კითხვაა, ძალიან ხშირად ისმევა ხოლმე ეს კითხვა. ამჯერად მე მხოლოდ იმისგან შემიძლია, რომ მე აუცილებლად მინდა რო აქ დავბრუნდე. არ ვიცი როდის დავბრუნდები, არ ვიცი რა სფეროში დავბრუნდები. არ ვიცი რა შემოთავაზება მექნება საქართველოს. ნამდვილად. ვერ ვიტყვით, რომ ამას არ აქვს მნიშვნელობა. არ ვიცი რა სიტუაცია იქნება გინდა 2 წელიწადში. ძალიან ჩქარა იცვლება სიტუაცია ჩვენთანაც და უცხოეთშიც. ამიტომ ახლა ვერ გეტყვით, რომ მე ჩამოვალ 3 წელიწადში იმ ჩემი ხარისხით და ავაშენებ საქართველოს. ეს აუცილებლად მაქვს გეგმაში, ხო? ამას ვერ ვიტყვით. ჯერჯერობით, მაგრამ აუცილებლად, როდესაც იქნება, როდესაც მე ჩავთვლი, რომ მე მაქვს საკმარისი კვალიფიკაცია, რომ ჩამოვიდე და რეალური ცვლილება მაინც სულ მცირე მაინც შევიტანო ჩემი ქვეყნის ამახშენებლობის გზაზე, რასაც ვადგავართ ახლა, აუცილებლად დაბრუნდები. ბუნებრივია და ქალების ნარატივის სერიალშიც კვლავ ვისაუბრებთ აუცილებლად. სწავლობდით ამერიკაში და ბრიტანეთში აგრძელებთ მაგისტრატურას. რატომ ამერიკიდან ბრიტანეთში? ეს განპირობებული იყო პროგრამების დამახასიათებელი თვისებებით. ამერიკაში უნდა გამეგზავნა ან პირდაპირ დოქტორანტურაზე. ბრიტანეთმა მომცა იმის საშუალება, რომ ჯერ სამაგისტრო პროგრამა დაემთავრებინა და შემდეგ გადამეწყვიტა. მინდა თუ არა დოქტორანტურაზე გავაგრძელო ამ თემის შესწავლა. გარდა ამისა, ამერიკაში უფრო მეტ თავისუფლებას გაძლევენ. შეგიძლია სადოქტორო პროგრამა დაიწყო და 6-7 წელი. ოჰო, არ დაამთავრო. ინარნარო. დიახ, და მე ისეთი ჩემი პიროვნებიდან გამომდინარე გადავწყვიტე უფრო შემეზღუდა თავი, იმიტომ რომ მე ვარ ისეთი ადამიანი, ვინც 7 წელი გააგრძელებს თავის კვლევას. კემბრიჯში მაგალითად გეუბნებიან, რომ არა, 3 წელიწადი საკმარისია იმისთვის, რომ სადოქტორო ნამუშევარი დაასრულოთ. ამიტომ უფრო სტრუქტურირებული პროგრამა მინდოდა. და გარდა ამისა, კემბრიჯი იყო ჩემი ოცნება ყოველთვის. კი ბატონო, კემბრიჯის უნივერსიტეტი სიძველით მეორე უნივერსიტეტია, უნდა აღნიშნოთ ინგლისურენოვან მსოფლიოში და ჩარიცხვის კრიტერიუმებით ერთ-ერთი ყველაზე მომთხოვნი გაერთიანებულ სამეფოში, როგორც ვიცი. რამდენად რთულად გახსენდებათ ის ბარიერები? გადალახვის პერიოდი სწორედ, როდესაც გქონდათ მიზნად დასახული კემბრიჯში მოხვედრა და პრინციპში ძალიან მარტივად მოხდა ეს ყველაფერი. იცით, როგორც ეს არ მიფიქრე ამ ბარიერებზე, რა თქმა უნდა, ჩემს გარდა კიდევ ბევრი
ადამიანი აგზავნის კემბრიჯში, ჩემს ბევრად უფრო კვალიფიციური ადამიანები, ჩემს უფრო ჭკვიანი ადამიანები. ეს თავდაბლობა როგორ მიყვარს მაინც? არა, რას ამბობ, ჩემო პროფესორმა ეს რჩევა მომცა, რომ თეკლა დაიმახსოვრე, შენს გარდა კიდევაც ეს თეკლა აბარებს კემბრიჯში და თუ ვერ მოხვდი ეს შენი პრობლემა არ არის, ეს არ არის იმის ბრალი, რომ შენ საკმარისი არ ისწავლე, ან რომ შენ საკმარისი არ გააკეთე. უბრალოდ ყოველ შემთხვევაში ის უნდა გავცნობიეროთ, რომ როცა უყურებ წარმატებულ ადამიანებს, ამ წარმატებულ ადამიანებს 1000 წარუმატებლობა ხვდათ წილად და შემდეგ მივიდნენ წარმატებამდე, როცა მათ ხედავთ ახლა როგორ წარმატებულ ადამიანებს და როგორ აი ამ ბარიერებზე არ მიფიქრე იმდენად. მე უბრალოდ შევეცადე, რომ საუკეთესო რაც კი შემეძლო გამეკეთებინა ამ ჩემი 4 წლის განმავლობაში კოლეჯში და შემდეგ ეს რეზულტატები წარუდგინე იქ და გამიმართლა ძალიან და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მომცეს ჯერ იმის შანსი, რომ ინტერვიუ მქონოდა და შემდეგ გამიგზავნეს მოწვევის წერილი. და ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი სიხარული შეგრძნება ახლა ინტერვიუ რომ გაქვთ ჩვენთან ქალების ნარატივის სერიალში. დიდი პატივი აკეთნა. რა რჩევას მისცემთ მომავალ სტუდენტებს თეკლა? ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებული რჩევა უკვე გაეცით. წარუმატებლობასთან და წარმატებასთან დაკავშირებით ეს ნამდვილად ასიაკეთ ახმებით აბსოლუტურად. კიდევ რას თქვენი გადმოსახედიდან რა არის მომავალი სტუდენტებისთვის წარმატების გზა? მე რა რჩევას მივცემდი, მე რომ ჩავედი კოლეჯში, ძალიან მტკიცედ მქონდა გადაწყვეტილი, რომ მე ეკონომიკის კურსს ავიღებდი და დავამთავრდი ეკონომიკაზე. მაგრამ აღმოაჩინე, რომ ეკონომიკა არ არის ის სფერო, რომელშიც მე მაინტერესებს, მაგრამ ეს არანაირად ისე არ აღმიძრავს ინტერესს, არანაირად ისე არ მახარებს, როგორც ეს ინტერესის სფერო თქვენი დის შემთხვევაშია მეტად განვითარებული, რომელიც ასევე უცხოეთში იღებს განათლებას. დიახ, ჩემო და თავისი ასე ვთქვათ ენერგია ეკონომიკას მისცა და მე სოციოლოგია უფრო მახარებს, სოციოლოგიის სწავლა უფრო მაინტერესებს. ამიტომ რჩევა რაც მივცემდი ის არის, რომ ცადონ ბევრი რამ და აიღონ კურსები, რომლებიც შეიძლება ავტომატურად მაშინ არ აინტერესებთ, მაგრამ რა იცი რას აღმოაჩენ, იქნებ დავუშვათ სოციოლოგიაზე არ ვფიქრობ. მე არ ვფიქრობდი, რომ სოციოლოგი ვიქნებოდი საბოლოო ჯამში. სოციოლოგია არ იყო რანაირად ჩემს რადარზე, მაგრამ ავიღე ორი კურსი, დავინტერესდი, მივხვდი, რომ ეს არის რაღაც, რაც მე მაინტერესებს, რითაც შემიძლია რომ რაღაც კარგი საქმე ვაკეთო, ერთად შემიძლია რომ კვლევები ჩავატარო და შემდეგ გავყევი ამ სფეროს, დიახ. ამიტომ რომ მივიდეთ რჩევამდე ასე თქვა და ყოველთვის მოგძებნოთ არ შეზღუდონ თავიანთ თავები, დიახ. არ შეზღუდოთ თავიანთ თავები და რაც დაინტერესებთ იმ სფეროს გაყვნენ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ყველაფერი მაინც ჩვენი ინტერესების გარშემო ტრიალებს. რა თქმა უნდა და გინდა რომ ბედნიერი იყო იმით რასაც აკეთებ და თუ არ გაინტერესებს ის საქმე ვერც იქნები წარმატებული. ვერც წარმატებული და ვერც იმ სიამოვნებას ვერ მიიღებ, რაც უნდა მიიღო ცხოვრების განმავლობაში. აი ესეთი პოზიტიური თეკლა იაშაღაშვილი სტუმრობდა გადაცემაში, რომელსაც კლავველით უკვე საქართველოში დაბრუნების შემდეგ პერიოდულად ალბათ ჩამოხვალთ და გვესტუმრებთ კიდეც. მე ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს. უღმესი მადლობა პოზიტივისთვის. დიდ წარმატებებს გისურვებთ და ნამდვილად ძალიან სწორ და მნიშვნელოვან გზასაც გახართ, რომელიც ჩვენ გვეამაყება. მადლობა თეკლა იაშაღაშვილს. ასეთი იყო დღევანდელი ქალების ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ტრადიციულ დროს, თუმცა ოდნავ განსხვავებული ფორმატით, ამაზე უკვე ხვალ ვისაუბრებთ 11 საათზე ტელე პირველის ეთერში. ბედნიერად.